საქართველოს პრეზიდენტი ქვეყნისთვის ევროკავშირის წევრობის კანდიდატი ქვეყნის სტატუსის მინიჭების მხარდასაჭერად ევროპელ ლიდერებთან შეხვედრებს იწყებს. სალომე ზურაბიშვილი გერმანიაში გაემგზავრება. საქართველოს პრეზიდენტი ბერლინში გერმანიის ფედერაციული რესპუბლიკის პრეზიდენტთან ფრანკ ვალტერ შტაინმაიერთან გამართავს შეხვედრას. როგორია პრეზიდენტის გეგმები და რას ამბობენ მართველ გუნდში? სალომე ზურაბიშვილის ვიზიტებზე უფრო მეტს თეა თეთრაშვილი გვეტყვის. ისმენთ თეა. Tiex Salome, președintele administrației are concrete săptămâna Salome Zurabishvili Germania șemdec, tumsa chadia rom Salome Zurabishvili Europis turnesi iqebs imistvis rom Evropul dedekhalakebshi chavides da dartsmnas chveni evropeli partnerebi rom kartveli khalkhi namdulat imsakhurabs Evropul ojakhshi dabrunebas da shesabamisat khari dauciron chveni kveqnistvis kandidati statusis minichebas gzavnili gasagebia rogorc opozitsiistvis asave kartuli otsnebistvis opozitsia Am nabiș pozitiv urat apasez, tumca martolma gundma, romamac rusuli kanonis kritikis gama, rogorc guaxos, prezidenti Europarlamentit skiar gaușua gazapuze, am gerada șanse ar gaușua helitan rom, zurabișulis inițiativa idevertal taic minebina. Magalitat parlamentis vicespeakerma, tfalt maxuri utoda, am inițiativa asta gaixena salome zurabișulis bolondroin deligans, hadebebi, ta odda eximaisi situa, sadat prezidenti a criticat da cartulot nebas, rusetan dahloebis gama. Da, პირდაპირ უთხრა მართველ გუნდს, რომ ისინი ქართველი ხალხის ნების საწინააღმდეგოდ მოქმედებენ. Ეს აქტივობები თვალსაჩინოს უფროდავს. Ის ფორმატი, ის ფორმულა, რომ ხალხი საზოგადოება სხვა არის და მთავრობა სხვა არის და მთავრობა ხელს უშლის ევროინტეგრაციის პროცესს, თუკი ამ ფორმულით ჩადიხარ ევროპულ დედაქალაქებში, ან ბრიუსელში, გასაკვირველია, თვალთმაქცობაზე კიდევ უარესი შეიძლება იყოს. ხელისუფლებას არ უნდა, ეს არის მესეჯი, რომ ყველა უნდა გაერთიანდეს ხელისუფლების შესასრულებლად სხვადასხვა მეთოდით. ეს არასწორი მესეჯი, დამაბნეველი მესეჯი, გასაკვირველია ევროკავშირში. Sudat mușaos, vinaidan usmenen, prezidentia. Molodini, unda kondes საქართველოს, რომ კანდიდატის სტატუსი მას ეკუთვნის და ის მიიღებს. Ამიტომ ამ ფონზე რასაკვირველია ყველა საფსურველი, რომ თუკი რაიმე რჩება გასაკეთებელი, თუკი რაიმე ნაბიჯი გადასადგმელი, თუკი რაიმე შეუძლია ვინმე საკუთარი წვლილი შეიტანოს ამ საქმეში, რასაკვირველია, რომ ეს არის შეიძლება ამ ტიპის მონდომებასთან კონდეს საქმე. დედაქალაქებთან საუბარი, რომელიც ამ ხნის განმავლობაში საკმაოდ უხვად იყო წარმოდგენილი. Mă gândesc că am avut cargă de cocamă pe nebulie. Ești mimartuleba, ești rasa curvelia, e cu cargă. Tu ți arm gonia rom, rai mit helișe ușalos, arma cu snam bilata, se tu cați în arse sau brișe să zlebloba, am tot gamici de pat, cum ar ura, am mit helișe ușcop, s-a înramit helișe ușcop. Studiarea risat fonda Europa și de Europa lideri britani. Საქართველოს პრეზიდენტის შეხვედრა, მაგრამ სანამ წავა ევროპაში, მანამდე შეხვდეს ყობახიძეს, ღარიბაშვილს, ივანიშვილს, მისი დასახელებულია სალომე ზურაბიშვილი და მათ დაელაპარაკონ, იმიტომ პრობლემა არის საქართველოს ხელისუფლებაში და არა ევროპაში და ევროპელ ლიდერებში. ის რომ ირაკლი ღარიბაშვილი ხა ევროპაში ვიზიტებით ვეღარ გაგვანებიურებს, მაღალი დონის ვიზიტებით ფაქტია, თუმცა ნუ ის პრემიერ-მინისტრია და მოუწევს გარკვეული შეხვედრები, ის არ არის სასურველი პიროვნება დასავლეთის პოლიტიკურ წრეებში. სალომე ზურაბიშვილი თავისი რიტორიკიდან გამომდინარე მეტნაკლებად რჩება ისეთ ფიგურად, რომელსაც ელაპარაკებიან დასავლეთში, მაგრამ თუ მას რეალურად სურს რაიმე გააკეთოს ჩვენი ევროპული ინტეგრაციისთვის, ადგილობრივი ბერკეტი აქვს სააკაშვილის გათავისუფლება თუნდაც. Და ამას რო თავი დავანებოთ, კიდევ ერთხელ მიერო ადგილობრივი პრობლემა არის თავი ხელი შემშველი და არა ევროპელების განწყობა. Კლოცნებას ალბათ უნდა გავახსენოთ, რამდენად დამაბნეველ განცხადებებს აკეთებდნენ თუნდაც იგივე კანდიდატის სტატუსის მიღებისთვის აუცილებელი 12 რეკომენდაციის შესრულებასთან დაკავშირებით. შეცდომაში შეყავდათ საზოგადოებან, ზოგჯერ აცხადებდნენ, რომ ყველა რეკომენდაცია შესრულებულია. ჯერ კიდევ გუშინ გიავოლსკი ამტკიცებდა, რომ კანდიდატის სტატუს ქვეყანა აუცილებლად მიიღებს, თუმცა რეალობა აშკარად სხვაგვარია. სრულად შესრულებულად ევროპელმა პარტნიორებმა სამი რეკომენდაცია დაასახელეს და გვითხრეს, რომ ცხრა კიდევ შესასრულებელია. დაახლოებით იგივე გვითხრა რამდენიმე დღის წინ შარლ მიშელმაც. მან განაცხადა, რომ საქართველო მიიღებს კანდიდატის სტატუსს, როდესაც დაასრულებს აუცილებელ რეფორმებს. მიშელმა გვითხრა, რომ გაწევრიანება დამსახურების მიხედვით მოხდება და მნიშვნელოვანი ასპექტებიც დაასახელა: კანონის უზენაესობა და დამოუკიდებელი სასამართლო, ორგანიზებულ დანაშაულსა და კორუფციასთან ბრძოლა, ევროპული ეკონომიკური სტანდარტების დანერგვა და საგარეო პოლიტიკაში ევროკავშირთან თავსებადობა. Როგორი იქნება პასუხი ამ ყველაფერზე ქართული ოცნების, ეს კიდევ ჯერ დროის საკითხია.